საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ჩვენი გაკვეთილის თემაა სუფთა ნივთიერება, ნარევი, ნივთიერების შედგენილობის მუდმივობის კანონი. გავიხსენოთ, რომ ნივთიერება არის ის, რისგანაც შედგება ნებისმიერი ფიზიკური სხეული, ხოლო ნარევი შედგება ორი ან მეტი ნივთიერებისაგან. დაფაზე მოცემული არის სქემა, რომელშიც თავმოყრილი არის ის განსხვავებები, ის ძირეული რამოდენიმე განსხვავება, რომელიც არსებობს ნივთიერებასა და ნარევს შორის, ანუ რომლითაც შეიძლება განვასხვაოთ ნივთიერება ნარევისაგან. მოდით ახლა მოკლედ მიმოვიხილოთ, თუ რა განმასხვავებელი ნიშნები არის მათ შორის. დავიწყოთ პირველი. ნივთიერება შეიძლება ნივთიერებას აქვს მუდმივი შედგენილობა და თითოეულ ნივთიერებას ეს გამოსახვა შესაძლებელი არის ქიმიური ფორმულით. მაგალითად, ყველა თქვენთაგანმა იცის, რომ წყლის ფორმულა ნივთიერება არის წყალი და მისი ქიმიური ფორმულა არის H2O. გოგირჯავა არის ნივთიერება, მისი ქიმიური ფორმულა არის H2SO4. ესე იგი, ნივთიერება გამოისახება ქიმიური ფორმულით. მაშინ, როდესაც ნარევი ჩვენ ვთქვით, რომ შედგება ორი ან მეტი ნივთიერებისაგან, თითოეულ ნივთიერებას თავისი ქიმიური ფორმულა აქვს, ანუ თითოეული ნივთიერება გამოისახება მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი და ქიმიური ფორმულით. ამდენად, ნარევს ერთი საერთო ფორმულით ვერანაირად ვერ გამოვსახავთ. ესე იგი, ეს იყო პირველი განსხვავება. მეორე განსხვავება: ნივთიერებას აქვს მუდმივი შედგენილობა. რას ნიშნავს ეს? ისევ და ისევ წყლის მაგალითზე, მაგალითად, დავწეროთ წყლის ფორმულა. რას ნიშნავს, რომ ნივთიერების შედგენილობა მუდმივია? ეს იმას ნიშნავს, რომ წყლის მოლეკულაში ყოველთვის წყალბადის ორ ატომზე მოდის ჟანგბადის ერთი ატომი. მაშასადამე მუდმივი იქნება მასური თანაფარდობებიც ელემენტების ატომებს შორის. რაც შეეხება ნარევს, ნარევის შედგენილობა კი იცვლება. ნარევი შეიძლება იყოს თავის მხრივ აირადი, თხევადი, მყარი. აირადი ნარევის მაგალითი არის ჰაერი. ჰაერი შედგება სხვადასხვა ნივთიერებისაგან. ესენია აზოტი, ჟანგბადი, არგონი, წყლის ორთქლი. შესაძლებელია ნახშირორჟანგი იყოს რაღაც განსაზღვრული რაოდენობით. და თბილისში ჰაერი გაცილებით უფრო მშრალია, ვიდრე ზღვისპირეთში. ესე იგი, იქ ტენიანობა უფრო მეტი არის, ტენის შემცველობა ჰაერში, ვიდრე თბილისში. შესაძამე ჰაერის შედგენილობა შესაძლებელია, რომ იცვლებოდეს მაშინ, როდესაც ნივთიერების არა. რაც შეეხება კიდევ ერთ განსხვავებას ნივთიერებასა და ნარევს შორის, არის ის, რომ ქიმიური ნივთიერება, ის დაყოფა შემადგენელ ნაწილებად ქიმიური რეაქციის გარეშე შეუძლებელია. მაშინ, როდესაც ნარევში შემავალი კომპონენტების ერთმანეთისაგან დაცალკევება შესაძლებელი არის სხვადასხვა ფიზიკური მეთოდით, და ეს არის ჩვენს პროგრამაში და სხვა გაკვეთილის თემა არის. ეს რაც შეეხებოდა იმ ძირეულ განსხვავებებს, რაც არსებობს ნივთიერებასა და სუფთა ნივთიერებასა და ნარევს შორის, და ახლა მოდით შევხედოთ გაკვეთილის სათაურს. ნივთიერების შედგენილობის მუდმივობის კანონი არის კიდევ ერთი ნაწილი ჩვენი გაკვეთილის. ახლა დაუბრუნდეთ აი ამ განმასხვავებელს: ნივთიერებას მაშასადამე აქვს მუდმივი შედგენილობა, მაშინ, როდესაც ნარევს არა. მუდმივ შედგენილობაში რა მოიაზრება? იმისათვის, რომ პასუხი გავცეთ ამ კითხვას, მოდით ახლა დავწეროთ მარტივი რეაქცია, რომელშიც გვექნება რკინის ურთიერთქმედება გოგირთან, და რეაქციის შედეგად მიიღება ასეთი ბინარული ნაერთი რკინა 2-ის სულფიდი. ჩამოვაყალიბოთ ამოცანის პირობა და ამოცანის ამოხსნის პარალელურად ავხსნით აი ნივთიერების შედგენილობის მუდმივობის კანონს. და ამოცანის პირობა არის ასეთი, რომ რომელი რეაგენტი დარჩება ჭარბი და რამდენი, თუ 9 გრამი რკინა რეაქციაში შევიდა
4 გრამ გოგირთან. მოდით ახლა დავწეროთ ეს. ესე იგი გვაქვს რკინა 2-ის სულფიდი და გვაქვს 9 გრამი რკინა. პირობაში, ესე იგი გვაქვს 9 გრამი რკინა, ცალკე დავწეროთ და გვაქვს 4 გრამი გოგირდი. აი ეს არის ჩვენი ამოცანის პირობა. Და გვეკითხებიან, კიდევ ერთხელ გავიმეოროთ კითხვა, რომელი რეაგენტი დარჩება ჭარბი და რამდენით თუ წარმოიქმნა ესე იგი რკინა 2-ის სულფიდი. ჩვენ შევხედოთ ფორმულას, ანუ ferum esse. რას გვეუბნება ეს ფორმულა? იმისათვის რომ წარმოიქმნას ferum esse, ეს ნიშნავს, რას ნიშნავს ეს, რომ ერთი ატომი რკინა უერთდება ერთ ატომ გოგირდს. მაშასადამე თუ ესე იგი ატომთა რაოდენობრივი თანაფარდობები არის 1:1, ეს ნიშნავს, რომ 1 მოლი რკინა უერთდება 1 მოლ გოგირდს, ანუ კიდევ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, 1 მოლ ატომი რკინა უერთდება 1 მოლ ატომ გოგირდს. ახლა ცოტა რომ კიდევ უფრო ადვილი გასაგები გახდეს თქვენთვის, გვაქვს ესე იგი რკინა და გოგირდი. რკინის ფარდობითი ატომური მასა არის 56, გოგირდის არის 32. ეს ფარდობითი ატომური მასები. ჩვენ ვთქვით, რომ ატომთა თანაფარდობა არის 1:1. ვთქვით აგრეთვე, რომ ეს ნიშნავს, რომ 1 მოლი რკინა 1 მოლ გოგირდთან 1 მოლ გოგირდს შეუერთდება, 1 მოლ ატომი რკინა 1 მოლ ატომ გოგირდს. ეს ნიშნავს, რომ შეგვიძლია გადავიდეთ მასურ თანაფარდობებზე. ფარდობითი ატომური მასები გამოვიყენოთ და უკვე დავწეროთ არა ატომთა თანაფარდობები, არამედ დავწეროთ მასური თანაფარდობები. ესე იგი, ჯერ დავწეროთ 1 ატომი რკინა, 1 ატომი გოგირდი. ანუ 1 მოლ ატომი, 1 მოლი რკინა, 1 მოლი გოგირდი, 1 მოლ ატომი რკინა, 1 მოლ ატომი გოგირდი და ახლა მასური თანაფარდობები. ანუ 56 გრამი რკინა და გოგირდი ფარდობითი ატომური მასა გამოსახული უკვე გრამებში. 32 გრამი გოგირდი. აი ეს გვჭირდება რისთვის? ferum esse-ში, აი ამ ნაერთში, რკინა 2-ის სულფიდში გვაქვს ასეთი მასური თანაფარდობა. ყოველ 56 გრამ რკინაზე მოდის 32 გრამი გოგირდი. ახლა ნელ-ნელა უნდა მივიდეთ ჩვენ ამოცანის კითხვამდე და გავცეთ პასუხი ამ კითხვას. 56 და 32 შეიძლება შეიკვეცოს ეს ორივე რიცხვი 8-ზე. დაგვრჩება 7 გრამი რკინა და აქ დაგვრჩება 4 გრამი გოგირდი. და უკვე პირობას დავუბრუნდეთ, ჩვენ კი გვაქვს 9 გრამი რკინა და 4 გრამი გოგირდი. ესე იგი 4 გრამ გოგირდს ჭირდება 7 გრამი რკინა, ჩვენ გვაქვს 7 გრამზე მეტი, ანუ გვაქვს 9 გრამი, მაშასადამე გვაქვს 2 გრამით მეტი და პასუხი ჩვენ კითხვაზე, ამოცანის კითხვაზე გავეცით პასუხი, რომ როდესაც 9 გრამი რკინა შეუერთა 4 გრამ გოგირდს, 2 გრამი რკინა დარჩა რეაქციაში შეუსრული. რამ მოგცა ამის თქმის უფლება? ატომთა თანაფარდობებიდან გადავედით რა მასურ თანაფარდობებზე, ნახეთ რომ 7 გრამ რკინაზე მოდიოდა 4 გრამი გოგირდი და ეს ნიშნავს სწორედ და მივედით უკვე ნივთიერების შედგენილობის მუდმივობის კანონამდე. ნივთიერების შედგენილობის კანონი მდგომარეობს შემდეგში, რომ ნივთიერების მასური შედგენილობა არის მუდმივი და არ არის დამოკიდებული ამ ნივთიერების მიღების ხერხზე. მაშასადამე მოდით ახლა შევაჯამოთ ჩვენი გაკვეთილი. ჩვენ მოკლედ მიმოვიხილეთ ის განსხვავებები, რომლებიც არსებობს ნივთიერებასა, სუფთა ნივთიერებასა და ნარევს შორის. ერთ-ერთი განსხვავება იყო სწორედ ის, რომ ნივთიერებას ახასიათებს მუდმივი შედგენილობა მაშინ, როდესაც ნარევს არა და ნარევის შედგენილობა ცვალებადია და აი ამ თვისებიდან გამომდინარე უკვე გადავედით გაკვეთილის ბოლო ნაწილზე, რომელიც გულისხმობდა ნივთიერების შედგენილობის მუდმივობის კანონის ახსნას და ფორმულირებას და ვიდრე გაკვეთილს დავასრულებდეთ, მე ჩაგაწერინებთ ამოცანის პირობას, რომელსაც ვფიქრობ დამოუკიდებლად ამოხსნით ადვილად აღნიშნული ამოცანიდან გამომდინარე. მოდით ახლა ჩაიწერეთ ამოცანის პირობა და დავასრულოთ ჩვენი გაკვეთილი. პირობა არის ამოცანის შემდეგი.
რომელი რეაგენტი დარჩება ჭარბი და რამდენით, თუ 24 გრამი მაგნიუმი რეაქციაში შევიდა 16 გრამ ჟანგბადთან და წარმოიქმნა შესაბამისად მაგნიუმის ოქსიდი. მე დაგეხმარებით, დავწეროთ მაგნიუმის ოქსიდის ფორმულა, ესე იგი მაგნიუმი რადგანაც არის ორვალენტიანი მეორე აჯგუფში, ესე იგი ჟანგბადიც ორვალენტიანი და ფორმულა იქნება მაგნიუმ O, დანარჩენს ვფიქრობ თქვენ თვითონ გაართმევთ თავს. 24 გრამი მაგნიუმი, 16 გრამი ჟანგბადი. ჩვენი გაკვეთილი კი ამით დასრულდა, მადლობთ ნახვამდის.